თბილისში ვიზიტით შვეიცარიის ქალაქ დავოსის მერი ჰანს პეტერ მიხელი იმყოფება. ვიზიტის მიზანი კოჯისა და დავოსის ტყეების დაძმობილება და საზოგადოების მხრიდან ბუნების ზრუნვაზე ყურადღების გამახვილებაა. დავოსის მერი კოჯრის ტყეში ქართულ მეგობრებთან ერთად ნერგებს დარგავს და ტყეს ნაგვისგან გაწმენდს. ვიზიტის ფარგლებში მერი კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს შეხვდება და ასევე საქართველოს სხვადასხვა კუთხეს ეწვევა. ჰანს პიტერ მიხელის ვიზიტი საქართველოში სამ დღეს გასტანს. ჰანს პეტერი არის ჩემი მეგობარი, ჩამოსულია კერძო ვიზიტით. ვატარებთ ღონისძიება დავოსის ტყის და კოჯრის ტყის დამეგობრება. ჩან გამოგზავნილი აქვს უკვე ნერგები და დღეს 3 საათზე, 15 საათზე უნდა დავრგოთ ეს ნერგები, გავასუფთავოთ ტყე და მოუწოდოთ ხალხს, რომ მივხედოთ ბუნებას. Ich komme vor allem საქართველოში მეგობრებთან ჩამოვედი. ჩვენ ერთობლივად გვექნება ეკოლოგიური პროექტები. ეს იქნება კოჯრის და დავოსის ტყეების დამეგობრება. საქართველოზე ბევრი მსმენია ჩემი მეგობრებისგან. Projekte gemacht.